გვაქვს შემდეგი ამოცანა. თუ თითო ასაკს გამოვაკლებთ მისი ასაკის მეხუთედს, მივუმატებთ მისი ასაკის ნახევარს და შემდეგ გამოვაკლებთ მისი ასაკის მეათედს, მივიღებთ 30 წელს. რა ასაკისაა დიტო? ჩავწეროთ განტოლება. ავიღოთ, დავუშვათ, დიტო იყო x წლის და მივყვეთ მოქმედებებს, ხო? გამოვაკლოთ მეხუთედი, მივუმატოთ ნახევარი, გამოვაკლოთ მეათედი და გავუტოლოთ 30-ს. ესე იგი, ამ ტიპის განტოლების ამოხსნა მარტივად შესაძლებელია, თუ კი ყველა წევრს გავამრავლებთ პირდაპირ საერთო მნიშვნელზე, ამ შემთხვევაში საერთო მნიშვნელი გვაქვს 10, ხო? 5-ის, 2-ის და 10-ის უმცირესი საერთო ჯერადი. 10x გამოკლებული 2x, ხო? 10-ს რო გავამრავლებთ x მეხუთედზე, 2x დაგვრჩება. დამატებული 5x გამოკლებული x უდრის 30 ჯერ 10-ს. აქ მნიშვნელოვანია, რომ ორივე მხარე გავამრავლოთ 10-ზე, რათა ბალანსი არ დაირღვეს. ესე იგი, პლიუსებში 15 გვაქვს, მინუსებში 3, 15 მინუს 3 იქნება 12x. 12x 300-ის ტოლია, შესაბამისად x გამოვა 300 გაყოფილი 12-ზე. ნუ, რთულია ზეპირად გაყოფა, ამიტომ მოდი ჯერ 3-ზე შევკვეცოთ, უფრო გაგვიმარტივდება. დავინახავთ, რომ 100 მეოთხედია და 100 მეოთხედი უკვე გამოვა 25. ანუ ჩვენი დიტო ყოფილა 25 წლის.